მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი ასე თემაზე. ჩაფიქრებული სიტუაცია, რაზედაც თქვენ ახლა ფიქრობთ. მისი განვითარება, გამოსავალი. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ნახოთ, აბა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ჩაფიქრებულ სიტუაციას. მისი განვითარება, გამოსავალი და ასე შემდეგ. როგორ ხედავს ამ სიტუაციას? Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, თუ როგორ განვითარდება ის სიტუაცია, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, ხო? მისი განვითარება, გამოსავალი აგრეთვე. ტარო გირჩევთ გამოსავალსაც ბოლოს. აბა, ნახოთ. პირველი არგანი. ეხლანდელი სიტუაცია, როგორ ხედავს ამ სიტუაციას ტარო? მეორე, წარსული. მესამე, ეხლანდელი სიტუაციის გაშიფრა, როგორ ხედავს აი ეხლანდელ სიტუაციას, ანუ აწმყოს ტარო როგორ ხედავს? მეოთხე, სიტუაციის განვითარება. როგორ შეიძლება განვითარდეს ეს სიტუაცია? მეხუთე, გამოსავალი ამ სიტუაციიდან. პირველი. ეხლა. აქ ჩანს ესეთი ამბავი. თქვენ გადიხართ, რომ იყვნენ ბეწვის ხიდზე. ძალიან რისკიან ნაბიჯს გავთ. უბრალოდ გადაწყვეტილი გავთ, რომ რაღაც რისკიანი ნაბიჯი გადადგათ. თითქოს ყველაფერი რაღაცნაირად იცვლება თქვენ ცხოვრებაში, დიდი ტრანსფორმაცია, დიდი ახალი ცვლილებებია. და ეს ცვლილებები, იცით, არ არის რაღაცა ისეთი სასიამოვნო თქვენთვის. რაღაცა უნდა მოხდეს. რაღაცა უნდა მოხდეს ისეთი, რაც თქვენ მაინცდამაინც არ ხსენებთ, მაგრამ აი უნდა მოხდეს, გესმით? მოიტანა ცხოვრება, აი ეს სიტუაცია მოიტანა, აი როგორც ბედის ხაზზე, რომ მიდიხართ და მოვიდა. ბარიერი. აი ეს ბარიერი უნდა გადალახოთ. ეს არის თქვენი გასაკეთებელი. სხვა ვერანუ ვერ გააკეთებს ამას. ეს არის თქვენი. თქვენი ბარიერი. ნახოთ, აბა, აქვე შევეკითხები, რამდენად იოლი იქნება, რამდენად ადვილი იქნება ამ ბარიერის გადალახვა. აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება ჩანს. კი ბატონო, გადალახავთ ამ ბარიერს. შემდეგ, მეორე, წარსული. ნახოთ, როგორ ხედავს წარსულს. წარსულში თქვენი, ასე ვთქვათ, კმაყოფილება ჩანს ფინანსურად, მაგრამ პირადი საკითხები, აი რო იყვნენ წარსულში მარტო იყავით, მარტო და თქვენ გული გწყდებათ, რომ თქვენს გვერდით გინდათ, რომ იყოს ვიღაც, გედგეთ ვიღაც, როგორც მხარდამჭერი, როგორც მეგობარი, როგორც აი არ ვიცი, მეუღლე, ქმარი, თუ მოკლედ გვერდით გინდათ დგომი. მაგრამ საუბარია არა დაქალზე, არამედ პარტნიორზე, საზეყვარულო პარტნიორზე. მესამე, ეხლანდელი სიტუაციის გაშვება. უბრალოდ გაშიფრა უკაცრავად. გაშიფრა ეხლანდელი სიტუაცია, ჩემი ნაწერია და ეხლანდელი სიტუაციის გაშიფრა. ეხლანდელ სიტუაციას ძალიან კარგად ხედავს. პერსპექტივა და ტენდენცია არის ფრიად კარგი თქვენთვის. ანუ პირველი იყო, ნახეთ რა, თქვენ ეხლა რაც გაქვთ დასახული მიზნა, თქვენი ნაბიჯები. ანუ პერსპექტივა არის, რომ თქვენი სურვილის ასრულება ჩანს. აი, თქვენი სურვილის ასრულება, ტუზის კვერთხები. ეს არის უმაღლესი არკანი. სამყაროდან მოდის აი ეს ინფორმაცია თქვენთვის, რომ რა ნაბიჯებსაც გავთ, აი ეს ნაბიჯები მიგიყვანთ გამარჯვებამდე, თქვენს კმაყოფილებამდე. მოდით ნახოთ, შევხედოთ ახლა მეოთხე არკანსაც. მეოთხე არკანი რა არის?
situațiis განვითარება, როგორ განვითარდება. Დიდი სურვილი გაქვთ, როგორც გითხარით, წეღან, რო გვერდით გედგათ ვიღაც. Და გამოსდება კიდევაც ასეთი პიროვნება. Ან პიროვნება, ან თვითონ სიტუაციაში აღმოჩნდებით, ისეთ სიტუაციაში, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, რომ აი გაგიყვანოთ კარგ ადგილას, სამშვიდობოს. Რამდენადაც ეხლანდელი თქვენი სიტუაცია არის ძალიან მღელვარე. Ეხლა თქვენ შფოთავთ. Გინდათ რომ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. Მაგრამ სიტუაცია ცვლის სიტუაციებს, ხო? ვარიანტები ცვლიან ვარიანტებს. Რის საფუძველზე? განსაცდელის საფუძველზე, კიდევ რის საფუძველზე? ავადმყოფობის საფუძველზე. ავადმყოფობა, განსაცდელი, ტირილი, ვიშვიში, ეს არის შესანიშნავი, ასე ვთქვათ, გარდამტეხი თქვენი ცხოვრებისა. მიდიხართ ასე? განსაცდელი შეხვდათ? გაუხვევთ ასე. მიდიხართ ასე? განსაცდელი შეხვდათ? გაუხვევთ ასე. გესმით? ესე იგი, სხვადასხვა ვარიანტები ჩნდება მერე განსაცდელების საფუძველზე. Ცვლილებები შემოაქვს განსაცდელს. Შემდეგ სიტუაციის განვითარება. Არა, სიტუაციის განვითარება ჩანს ასეთი, რომ ვიღაცა ან რაღაც სიტუაცია გეხმარება და თქვენ გადიხართ სამშვიდობოს. სამშვიდობოს და მე დაგითხრათ, რომ აი ეს რაღაცა სიტუაცია, ან ვიღაც, ვინც გიდგათ გვერდი და ვინც გეხმარებათ, ხო? არის თქვენი გულშემატკივარი. ეს არის ან პიროვნება კიდევ გეუნებით, ან სიტუაცია, რომელშიც ძალიან კარგად დაცულად გრძნობთ თავს. Შემდეგ პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე. მეხუთე არკანი. გამოსავალი ამ სიტუაციიდან. გამოსავალი ამ სიტუაციიდან, როგორც გითხარით, არის და სიტუაციიდან გამოგიყვანთ კიდევ რაღაცა სხვა სიტუაცია, ეს არის დაკავშირებული ან პიროვნებისგან გამომდინარე, ან თვითონ სიტუაცია ესეთი. Მოკლედ აქ ჩანს ესეთი დამშვიდება, დაწყნარება ორი ადამიანის ერთად ბრძოლა, ასე ვთქვათ, აი რაღაცა სამშვიდობოს გასასვლელად ერთად გადიხართ, გესმით, თქვენ და ვიღაც. თქვენ და ვიღაც გადიხართ ერთად აი ამ სამშვიდობო გზაზე. Და ეს მეორე პიროვნება თქვენ გეხმარებათ, კიდევ ვიმეორებ, დაიმახსოვრეთ ეს. ეს პიროვნება შეგიქმნით ისეთ სიტუაციას, რომელიც გაგიყვანთ აი რო იყვიან დელოზე, სადაც იქნება სიმშვიდე, სიწყნარე, სადაც არ იქნება პრობლემები. აქ ამოდის კიდევ ზომიერება, ნახეთ მთავარანგელოზი. მთავარანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით, თქვენ და ის პიროვნება. ეს ურთიერთობა იქნება ხანგრძლივი, მაგრამ სტაგნაციური, თან ამავე დროს განვითარებადი. ისე საერთოდ სტაგნაციურ მდგომარეობას მოყვება რეგრესი, ესეც იცოდეთ. თუ თქვენ გინდათ, რომ ამ პიროვნებას ან ურთიერთობა განვითარდეს, გასერიოზულდეს, მაშინ რაღაც სხვანაირად უნდა შეხედოთ ამ ამბავს, გესმით? Თუ თქვენ როგორც მეგობარს ისე შეხედავთ, მაშინ არაფერი არ გამოვა, მაგრამ თუ თქვენ როგორც თქვენ საბედოს ისე შეხედავთ, მაშინ ყველაფერი სხვანაირად იქნება. ხო, კიდევ რა შეიძლება ვთქვა? აი აქ. აქ გზა ჩანს. აი აქ გზა ჩანს, ახალი გზა, რომელ გზაზედაც გადიხართ. ხანგრძლივი ჩაკეტილობის მერე ჩანს რაღაც ესეთი კრეატიული თუ რაღაცა გზა, რომელსაც გაყავხართ გამარჯვებამდე. ძალიან მშვიდობიანი, ძალიან კარგი. და იცით რა არის? აი ამ თქვენ გამარჯვებამდე რაღაც ემოციებს მიყავხართ. ემოციური სვლა გაქვთ, აი რაღაცნაირი ემოციების ფონზე. იქნება ძალიან ისეთი წარმატებები, ძალიან კარგი ხელი მოგემართება და ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თავარანგელოზის გავლენის ქვეშ იმყოფებით. რა თქმა უნდა, თავარანგელოზის. ეხლა უკვე თქვენ აღარ გაგიჭირდებათ, იმიტომ რომ დაცული ხართ ზეციური მფარველი ანგელოზებისგან. მე-14 არკანი. ეს არის ზომიერება. მოდით კიდევ შევეკითხოთ და ჩავეკითხოთ. მე ვფიქრობ, რომ ერთი ვარიანტი იქნება ეს.
და ვიზედაც რეზონირდება, რეზონირდეს. Აბა ნახოთ, მეორე ვარიანტიც რო გავშალო, დიდხანს გაგრძელდება ეს საუბარი. Ეხლა ნახოთ სამი არკანით თქვენი მომავალი. Sami arcanit, tkveni momavali. Ce s-a nișnavi? Samartlianobis arcani amodis. Zalian samartlianat hteba ehla. Dam sahure pulat rats hteba tkveni sahurebași. Ai is titkos is usiamune bat titkos agatsnaira daim sahuri am usiamune bidan gamosla da zalian ise karg mshvidoben palasaze gasla ai tken am qelapers imsakhurebt gesmit qelaperi rats xteba tken chorobashi ro itqon damsakhurebulat samqarodan modis tkentvis is gansatsdelebit da is nerviulobats da is emotsiebits es qelaperi absoluturat mizes shedegoprivia moitana tkenma chovreba da moxta ეხლა თქვენ ნახეთ რა ჩანს. Აი გამარჯვებული გამოდიხართ. Თავარი კვერთხი თქვენ გიჭირავთ ხელში და ბევრ პრობლემებზე მაღლადგებით. Ან ბევრ მოწინააღმდეგებს მოიტოვებთ, გესმით? ბევრ მოწინააღმდეგებს მოიტოვებთ. Აგრეთვე შეიძლება ბევრი პრობლემებით ჩამოგრჩეთ. პრობლემები, რომელზედაც გამოიმარჯვებთ. Აი ეს არკანი არის ამისი პასუხი. Და აბა ნახოთ ესეც ნახეთ თეთრარში ამხედრებული Nu swagan tetria da akce da iseti peri. Tetra si am hedrebuli uplisuli, romelic moabijev skuenken savara udo da isa da mieni romelic skuengagi on samši dobos. Misi gverdit tkoma. Esa da mieni knebat kventuis zanin seti sardeni, sulieri, mentaluri sardeni gesmit, na tkuen marto agarik sunot tas, eselen gargia. Tkven agar iknebit marto, როგორც იყავით წარსულში, გესმით? Აი გამარჯვებული გამოდიხართ. Აი კიდევ ტუზის კვერთხები, სურვილის ასრულება. Აი ეს ადამიანია, ნახეთ? Ეს არის აი ეს ადამიანი, რომელიც თქვენ გეხმარებათ, რომ გახვიდეთ სამშვიდობოს. Ხო ხდებით? Ეს ადამიანი გრძნობებით არის თქვენს მიმართ. Გრძნობებით, სერიოზული გრძნობებით. Ai ese, eseti informația i-a fost cu argebo, da visa upretraze, ce-a fi crebuli situația, mizi ganmitareba, gamusavali, da se șemde, rogor cu znut tas, am situația și. Didi madloba rom ihavit ce-am tanerta, didi madloba romom revit tavidan polomde, race eheba personalul ratarus gașlas, visa smogosurba, ce ghidzlea tamire cu hutic hrats hram, hutiș vidiș vidiș, sami otri sami. Vimeureb 599 577 343 და ამირეკე დავიმესიჯეთ და ვთქვა დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს იმიტომ რომ ბევრი მეკითხებით 599 577 343 აი ეს არის Minda gisurut ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ და ლაიქება არ დაგავიწყდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.